უნდა გაჩვენოთ, ეს მაყალია, აი ესეთი ასაწყობი მაყალია, აი ესე ჯდება. ეხა გაჩვენებთ. და ამ მაყალზე აი ესეთი, ეს არის რაზეც ჯდება მაყალი. ეს ეს მარტივად იკინძება ესეთი მარტივი ასაწყობი აქვს. ეს ესე ჯდება. ეს უკვე გაჩვენეთ და გადაიღუნება ესეთი ფორმებით. ნახეთ როგორ არის ეს მაყალი, მე აქ დავდებ მაღლა ფოტოს, დასრულებული ფოტოს და გაჩვენებთ. თქვენ შეგიძლიათ სრულადაც ვყიდით აწყობის, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ თვითონ ეს აწყობილი მასალა ეს შეგვიკვეთოთ, წაიგებთ და თქვენ თვითონ ძალიან მარტივად ჩაქუჩით გადადის, იკეცება, თან მუღამიცა აქვს, ხო? მარტივი არის და თქვენ ვისაც გეხერხება, თქვენი ხელით აწყობილიც გამოვა. და თვითონ მაყალი არის 3 მილიმეტრიანი სისქის და საკმაოდ მყარი არის. აი ეს, რა ქვია, რაც შეეხება, რომ ეს არ არის შედუღებით გაკეთებული, ეს პრივილეგიას იმას აძლევს, რომ დროთა განმავლობაში როგორც გაცხელდება ეს, მერე გაციების შემთხვევაში თავის ადგილს ისე იკავებს, რომ ნასვარკები როცა აქვს, ეგრეთ წოდებული ნასვარკები, შედუღება სადაც არის, იქ შეიძლება გატყდეს და ეს მოძრაობს, ესე ვთქვათ. და არ იმაშვება, არ იკეთებს ბზარებს და არ ფუშდება. ბევრად უფრო დიდხანს ძლევს, ვიდრე ჩვეულებრივი მაყალი. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი და მოიწონეთ ვიდეო.